Şöyle patronat yarı ya hakkı mal. Şöyle çakar. Şöyle çakar. Bana boyun mu? Şöyle sen git git. Böyle kaç. Bunu ben söyledim. Bunu ben söyledim. Aşine tut. Çalma bak. Beni git. Boyun mu? Bugün abi. Kaç. Kuas gibi yemiyorum. Koyma. Patron yapmaz. Kuas çuvalı çakar. Osmanlı. Her şey izle. Her şey izle. Bana ver aşine. Şöyle git. Ver aşine. Ver şef olsun. Hogan aşine. Evet kuas. Hogan aşine var. Magaz nakam. Ne buna darmaz ediyordu. Burayla para değil. Şeyle. Takavuz da kalır. Bütün bu. Ali ama Kristian de la kasta i kasta i kasta çavoyda Kristian'i أشهد أن لا إله إلا الله أشهد أن لا საქართველოში მცხოვრები ყველა ადამიანს გვაქვს თანაბარი უფლება და არც მუსლიმანი არამუსლიმანზე მეტი პირობებით სარგებლობს და არც არამუსლიმანი მუსლიმანზე მეტი პირობებით სარგებლობს. საქართველო არის დემოკრატიული ქვეყანა, აქ ცხოვრობს კიდევ მეორე მრავალი ეროვნებისა და აღმსარებლობის ხალხი და ჩვენი თხოვნა ერთი თქვენდამი ეს იქნება, რომ არავის შეურაცხყოფა არ მივახენ. ნადი მოაგვირება მოაგვირება მოვალი მოვლენ ჩვენი წარმომადგენელი საქართველოსი არის წმენის თავისუფლება ასე ვიცი თავისუფალი ჩალაკი არ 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 ბევრი არის მეტესობა არის გადასული ქრისტიანულ მასზე გადადიან არ ჩაწერეთ რა გინდა ჩაწერა მოვა ხალხი და მაშინ ჩაწერა შეება ეს ხნარი ეს ანუ თქვენ აპირებთ ბძოლას არ გაუჩერდებით არ გაუჩერდებით ამას საქართველოს აპირებთ მაშინ სადაც უნდა საიტანონ იგერ მერე გეიგე მერე რომ დაგიძახებენ მაშინ მაშინ ჩაიწერ კარგად რას ვაპირებ ეხლა არ გაქვთ ჯერ გეგმები არა ჯერეს ვიცით რომ გამოვედით რომ ეს არ უნდა მერე ჩაიწერე კარგად მეორეთ რომ ანუ ეხლა ეს ადამიანები რომ პოლიციის თანხლებით ასე ვთქვათ ლოცულობენ არის თუ არა მათი უფლებების დარღვევა როგორ ფიქრობთ ვერ გავიგე არც შინაარსის გულის ხმობის დარღვევა. იმათი კი არა ჩვენი უფლებების დარღვევა. ანუ თქვენ ეგერა ჯვარი უყურე დაგერ მეჭეთ ეგერე ჯვარი. უყურე მაგალი ჯვარი გვაქვს. ეგერ ჯვარი დაგერ მეჭეთ. ამის წინ ესაცენ ბიჭო იმდენად უპატივცემლოთ. ეხლა არ დავთმობთ. ეგ არის საბოლოო პასუხი ჩვენი. სანამ ერთი ქრისტიანი ცხოვრობს ამ სოფელში ამას არ დადავანებებთ აგერ. და ეს ყოველ პარასკევს აპირებთ რომ შეიკრიბოთ და ნებისმიერ მომენტში როცა აქ დავინახავთ ამას და იროსე ჩვენ სოფლის გამგებელი გუშე ქონდა ამაზე საუბარი ჩვენ გვქვირდა რომ არანაირი არაფერი არ იქნებაო შეჩერებულიაო დიდგან და დღეს რა მოხდა სახთან რო რაღაცა ისეთი იყოს ხო არის სემონდება არ ჩვენ არ გსემონდებს აქ თავიანთი ადგილი გავიდენ იქ და იროსე აქ ჩვენი სოფელია ქრისტიანულ სოფ 200 წელი ცხოვრობდნენ აქ ბერძნები ქრისტიანი ხალხი და გავიდნენ იქ თავიანთ სასაფლავები აქ და ილოსონ იქ გინდ ჯვარი მოჭრან იქ და გინდ ღობეს მოჭრან და რას უნდათ ისკნა უნდათ ილოსონ უნდათ რას უნდათ ისკნა აქ ეს სოფელია და ოსტეს ჩვენი შეურაცხყოფა ქართული ხალხის და მართლმადიდებელი ხალხის. ჩვენ რო აპატიო ბერძნები არ აპატიებენ. მეჩეთი რო აქ არის სოფელში? მე გიავარ წელიწად. სოფელში არის მეჩეთი, ამას აღიქვათ როგორც შეურაცხყოფას. შედიახ. ძალიან თან სხვათა შორის ძალიან მაგრად. და კარგად ბრძანდებოდა.
ზუსტად ასეთი რიტორიკა ადგილობრივ მოსახლეობის არის ანალოგიური ნიგზიანელი მოსახლეობის რიტორიკისა, ისიც ამ ფრაზებს იყენებდნენ, რომ ეს არის ქრისტიანული მიწა და აქ არ დაუშვებენ მეჩეთის მშენებლობას. Да имис гамо, რომ ნიგზიანში კანონდარღვევები არ დააკავეს და არაგებინეს პასუხი, ხომ სამართლებრივი გზა არაირჩიე სახელმწიფომ და აირჩიე უბრალოდ რაღაც ორი რელიგიური გაერთიანების მედიაცია და ამით შემოიფარგლა და ერთგვარად განზე გადგა ამ პრობლემის სამართლებრივი გზით მოგვარებისაგან. აი ამ ეს ფაქტორი გახდა, მე ვფიქრობ, მიზეზი, რომ დღეს წინწყაროშიც ანალოგიური პრობლემასთან გვაქვს საქმე. ება რემონტი და მუშაობა შევაჩერებინე. ხო და ერთი ორი წლის შემდეგ ვთხარი, რომ როგორც კი თუ მოსახლეობა გამოთქვამს უმეტეს ძირისულეს, ამ შემთხვევაში შეიძლება 60 წლის გახსნა. და წინამდებ შემთხვევაში ჩვენ მაინც უნდა დავითანხმოთ მოსახლეობის მოთხოვნებს. იმის გამო, რომ 3-4 თუნდაც 10 ოჯახს უნდა სამლოცველოს გახსნა, ამით ჩვენ ერთსაც კომუნალურ სოფელში წინამორბასთან კომის ვერ. ვინ უნდა გადაწყვიტოს დაუშვათ თუ კონფლიქტი გაგრძელდა? როგორ უნდა გადაწყვიტოს ეს კონფლიქტი? რა თქმა უნდა, თვითონ ჩვენ უნდა გამოხდეთ, მე ამ მოსახლეობის სურვილი. თუ მოსახლეობის 50-60% გამოსხამს სურვილს, ამ შემთხვევაში მე დაძმებული ვარ, რომ წინამორბა არ იქნება. თუ მოსახლეობის სხვანაირი ციფრის წავიდა, ალბათ ძალიან სერიოზული ძნელობა სავაჭრებს. იმ შემთხვევაში თუ მაინც გააზრებენ თავიანთ სრულის ამოქმედებას, ამ შემთხვევაში უნდა გადაწყვეტოს სოფლის მოსახლეობა, სხვა ვერ გადაწყვეტს. რამდენად უნდა ჩაერიოს სახელმწიფო კონფლიქტის მოგვარებაში? ამ შემთხვევაში სამოცულოსთან დაკავშირებით მე მგონი სახელმწიფო ჩაერება ეს ადამიანის უფლება დაცვა და ჩვენ მოის უფლება მგონი არ საკვათ რამეაზრის. რომელიც სოფლის კონტროლები ვადგმულება, რომ ჩალერო კომპლიტი არ იყოს სოფელში და სხვანაირი არძალების დაშინების მოთხოვნა აიძულოს, ასეთი ალბათ უნდა პროსო თხოვება. აღნიშნულ პერიოდში ეს ყველაფერი შეჩერებულიყო იმის გამო, რომ სოფელში არ აღორძინებულიყო ეს კონფლიქტი. ფიქრობ თუ არა, რომ თუ კი ამ ადამიანებს არ მიეცემა საშუალება გივა სამლოცველოს აშენების, მოწყობის და თუ ეს ადამიანები დარჩებიან, ასე ვთქვათ, ეს ხო იმის გარეშე, რაღაც ადგილის გარეშე, სადაც შეუძლიათ იყოს დაირღვევა მათი უფლებები. უფლებების დაღვევები ამერაც თუ 203 კომლი არის საჯარის მოსახლეობა აქ ჩამოსული. 100 კომლი არის აზერბაიჯანის მოსახლეობა. და რაც შეეხება უფლებების დაღვევას, მე აქ ვერ ახერხებ, ამიტომ რომ რო არ იყოს საშუალება მეზობელში სამოსველოს მისვლის და იქ როლოსვის ამ შემთხვევაში. აი ვის უშლის ახლა კონკრეტულად, თუ კი სახლში ესენი მოაწყობენ სამლოცველოს? აი რომ ვის შეექმნება ამით რაიმე საფრთხე? არა, ეს პრობლემა არ შეიძლება, როგორც სვანური მოსახლეობა არის ჩამოსული, ქრისტიანული არის დაჟინებით მოთხოვნა, არის ქრისტიანული სოფელი და ეს მუსლიმური საზოგადოების გადმონაშთი ჩვენ არ ჩვენება. ეს არის როგორც ასეთი რომ შეეშალოს ხელი, მე ვეღარ შეფეთოთ სწორად. ყველა უფალი არის ერთი ღმერთია, ყველა მსახურება ღმერთს. აი რა შეხედავთ კონკრეტულად პრობლემას? ანუ რა საფრთხე შეიძლება მე ამ სახლში მოწყობილმას ამოცოლონ შეგიქმნათ თქვენ და მართლმადიდებელ მოქალაქეებს, რომლებიც ამ სახლში ცხოვრობენ? ეხლა ეცით მე უკვე ინტერვიუ მივეცეთა, მეტის მე მისცემ აღარ მოვა, იმდენად განერმულებული ვარ. საფრთხე რო არ ყოფილიყო, ეს იქნებოდა მაშინ შეთანხმებული ჩვენთან, ამას ვაპირებთ, ის ამას ასე ვაპირებთ, ასე გავაკეთოთ და ეს საფრთხის შემცველი ის იქნება, რომ აქ რომ მეჩეთი აშენდება და სასულიერო სემინარიასაც უპირებენ, აგერ სასულიერო სკოლის გახსნასაც აპირებენ და მომზადებას იქ ამათი სასულიერო პირების. კი, ვიცით უკვე, თქვენს თავისი პირით თქვენს ეს, რომ აპირებენ ასეთ რაღაცას. ჩვენთვის არის საფრთხე მუსულმან, ეს არის აქ ქრისტიანული სოფელია, ეს სოფელი არის იქიდან დევნილების, ქრისტიანობისთვის თავდადებული დევნილების. რა საფრთხეა თურქეთისთვის თუ ჩვენ ოშკს და იმას უშთა იმათიკ გავარემონტებ? რა საფრთხეა იმათთვის? მე თვითონ გეკითხები. რა საფრთხეა იმათთვის? მე ვერ ხედავ. ესე იგი არის რაღაცა საფრთხე, ხო? ანუ არიცით, მაგრამ არის რაღაცა. არა, არის საფრთხე, ვიცი, მაგრამ არ მინდა ეკამდე დავკონკრეტო.